Da, rogore niciodată nu ați ignorat să aflați situația mea în bibliotecă și în restauratorul meu, pot găsi tot ce ați găsit în bucinisturi, în mușiga dar cine știe, în jurnalistii tati, ce a făcut ce zem, în registrație, în restaurație, în tot procesul a curs de vodar, omul nu s-a mai zis, de vodar, sunt jeti dres, e gust de apir, de apir, e trebuie să mă cauzăm. Am să cântăm de vila gătită, acolo este nu am putere să ne mete, frunzi să fie putere. Ძველნა ბეჭდის წიგნების რესტავრაცია საჯარო ბიბლიოთეკაში უკვე ათეულობით წელია მიმდინარეობს. 25 თანამშრომლის ყოველდღიური საქმიანობა უნიკალური წიგნებისთვის ახალი სიცოცხლის მინიჭებაა. Წიგნის საცავიდან რესტავრაციის განყოფილებაში შესული დოკუმენტები სამი მიმართულებით მუშავდება. პირველ ეტაპზე წიგნის ქიმიური დამუშავება, შემდეგ ფურცლის რესტავრაცია, ბოლოს კი აკინძვა და ყდაში ჩასმა ხდება. Kimur damușa obișnuit drăguț, chleba, chiar mșrali gătime, da, nu pungit, ciurit, zâliar bila, trebila, toa, zeda pe rulit, toa, ro, gasutal deș, xnarit, mușal deba, subtal deba, bolondek, era ispopa, asele puțeli, unda gant ketsle, sa gamat de, sa se poat, da, și încom, cam za debulie, ubi sa restaurați, sa restaurați, drăguț, da, na gardia, bile, mișa se bat deba. Ასევე კიდე გამტკიცება ფურცლის, იმიტომ რომ თუ მოხეული გვერდებიათ, ან მოხეულ რაღაცეს დანაკარგებიათ ფურცლის, ხო, სიძულის გამო. აი ისინი ხდება ახალი ქაღალდით მათ შევსება ხდება. Ну, უის გამაგრება, რომ შემდგომ ეს ჩაიკეროს და ერთ ბლოკად შეიკრას, ასე ვთქვა, წინ იყო ბლოკი, ერთი შეკრული ბლოკი და შემდგომ გიცხნება ტყავში, ну, ყდაში. Თითოეული წიგნის რესტავრაცია სუმცირე ერთი თვე სჭირდება, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ორ წელიწადსაც გრძელდება. ბიბლიოთეკაში ამბობენ, რომ ბოლო წლის მონაცემებით განადგურებას 4000-მდე წიგნი გადაურჩა, მათგან 400-მდე იშვიათი გამოცემა იყო. მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი 1753 წელს გამოცემული ბაქარ ბატონიშვილის ბიბლიაა, რომლის რესტავრაციაც 24 თვე გაგრძელდა. მისი აღდგენისთვის საჭირო მასალა კი $1000-მდე დაჯდა. Სარარიტეტო გამოცემები მინდა უფრო გასმით თქვა, იცით, ასე არის ძვირფასი წიგნები, ერთეული წიგნები, გადარჩენილი წიგნები, რომელიც მართლა დახმარება საჭიროებენ, აღდგენა საჭიროებენ, რაღაც ისეთი დაშლის პროცესები მიდიოდა და აღდგენილია, ანუ აი ძალიან ეს თანამედროვე მაღალ დონეზე შეიძლება ითქვას. Unicalul წიგნებთან ერთად საჯარო ბიბლიოთეკაში ყველა პერიოდული გამოცემაა დაცული. Რესტავრატორების თქმით, აღდგენილ წიგნებს სიცოცხლე საშუალოდ 100 წლით უხანგრძლივდებათ. Მე მაქვს წინათაობასთან შენიშნა და მომავალთაობას ჩემთან აუცილებლად ექნება შენიშნა. Აუცილებლად რაღაც ისეთი შემოვა, რაც დღეს მე არ ვიცი. დღეს მე რაც ვიცი, იმას ვაკეთებ, რაც მსოფლიოში მიღებულია და რაც ევროპაში კეთდება და სხვაგან და სხვა ქვეყნებში ვიზიარებ გამოცდილებებს და რაც სხვაგან კეთდება, ჩვენთანაც კეთდება. Და პლუსი არის ის, რომ აი დაზიანება არ ხდება. Თუ რაღაცა შემოვიდა ახალი მომავალში, არა, და ჩემთან თაობამ რაღაც ახალი გამოიგონა და მიიღო, ძალიან მარტივად შეუძლია ჩვენი არესტავრირებების მოხსნა და ახლით შეცვლა. საჯარო ბიბლიოთეკა საქართველოს ძირითადი სამეცნიერო დაწესებულებაა, რომელშიც 4 მილიონამდე წიგნი და 287 000-ზე მეტი პერიოდული გამოცემაა დაცული.